დღის სხვა სიახლეების შესახებ პარლამენტის ხდომა დღეს პოლიტიკური განცხადებებით გაიხსნა საპარლამენტო უმცირესობის წევრმა დეპუტატმა გოგა ხაჩიძემ უკანონო მოსმენების შესახებ ისაუბრა და მართულ გუნდს მის მიერ ჩატარებული ექსპერიმენტი შეახსენა. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ასევე ყურადღება გაამახვილეს ქვეყნის ეკონომიკაში არსებულ პრობლემებზე, რასაც საპასუხო განცხადებები მოჰყვა უმრავლესობის მხრიდან. ბიუჯეტი გაიღო 200 მილიონი ლარი. ეს ნიშნავს, რომ ბატონ ანარმანიამ ერთი თავი ნახო ვერ დაგეგმა ბიუჯეტი სწორად და მეორე კიდევ უფრო უარესი რამდენიმე თვის შემდეგ იმის მაგალითად რომ ბიუჯეტი შეემცირებინა 100 მილიონი ლარით, პირიქით გაზარდა 100 მილიონი ლარით, რაც კარგად აჩვენებს მის მენეჯერულ უნარებს. ასეთი წარმატებული ბრალების წლის შემდეგ დააყენეთ თბილისის მერობის კანდიდატად. გასაგებია რომ ბიძინა თქვა რომ ანარმანია უნდა გახდეს ქალაქ თბილისის მერი, მაგრამ მე მგონი მნიშვნელოვანია რომ უნოროცმა ყურადღება მიაქციოს რა გააკეთა ამ ადამიანმა პროცესის განმავლობაში. ეს უკვე ოფიციალურად თავრობის დოკუმენტი არსებობს, სადაც 2013 წლის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი გაირღვა 7.3 მილიონი ლარი. რა 7.3 მილიონი ლარი არის ეს? ეს არის კონკრეტულ სოფლებში განსახორციელებელი, უფრო სწორად, ის პროექტები, რომლებიც არ განხორციელდება. ესე ქვეყანა არ შენდება, ესე ქვეყანა ჩერდება. წინა საარჩევნო კამპანია და მნიშვნელოვანი პოპულიზმი და გარკვეული დემაგოგია, როგორც ყოველთვის ისმის ნაციონალური მოძრაობის დაკითხვა რომ რაღაც გარღვევებია, მინდა გითხრა თუ საგადასახადო შემოსავლოში გარღვევები პრაქტიკულად არანაირი გარღვევაზე ლაპარაკი არ არის. ეს არის პირველი კვარტალი. ქვეყანაში მინდა განვაცხადო რომ დაიწყო რეალურად ეკონომიკის გაჯასაღების პროცესი, კონკურენტუნარიანი გარემოს და თავისუფალი ბაზრის ფორმირება, თუმცა არის პრობლემები რომელიც ჩვენ დაგხვდა. ერთი თვე ვიმტროდით სერიოზულ საკითხზე თავს, ქეულო თუ არის ჩოხალხალოხი და ქამარხანჯელით პარლამენტში და თურმე ის რომ დეპუტატებს კონკრეტულად დასაბუთებულად ფაქტი დადასტურებულად უსვენენ, ეს არასერიოზული ამბავია. ძალიან მინდა გისურვოთ რომ უფრო სერიოზულ ამბებში ქონოდეთ საქმე მომავალ საპარლამენტო მოღვაწეობაში. სირცხვილია უბრალოდ, უხერხულია პარლამენტისგან საკუთარ დეპუტატების აი ეს დეპუტატებისადმი ასეთი დამოკიდებულება. და კიდევ ერთ, თუ ასე მშვიდად ხართ, სტატისტიკა მოწმობს, ძალიან საინტერესოთ, რომ უმრავლესობის დეპუტატები უფრო ხშირად ხმარობენ ვაიბერს, ვიდრე უმცირესობის დეპუტატები. გვინდა ბატონ ხაჩიძეს უთხრა, კაცო, ვის რაში აინტერესებს ახლა ბატონი ხაჩიძის მოსმენა? საოცარია პირდაპირ მისი ასეთი გამალებული სურვილი, რომ მისმენენ, არ გისმენენ ბატონო ხაჩიძე, არავინ არ გისმენს სამწუხაროდ, არავინ არ გისმენს თქვენ საზოგადოება არ გისმენთ და ახლა ელაპარაკეთ რამდენიც გინდათ, არც ფარულად, არც ღიად არ გისმენენ.